თქვენი ბავშვობიდან რო გაიხსენოთ, ყველაზე ტკბილი მოგონება, რა გახსენდებათ? 65 წელია ეხლა თქვენ ეხლა დაიბადეთ და მაშინ ძალთა გადაფასებებია. ჩვენ დროს ესე იყო, თქვენ დროს ესე, მერე თქვენ შეხვალთ ასაკში, მერე ისე იქნება და ესე ყოფილა, ეს არის ცირკულაცია. ჩავიცვი ნეილონის პერანგი იყო მაშინ მოდაში, ჩემი ტუპანოსის ტუფლები მამამ რომ მიყიდა, მერე მოდური შარვალი იყო, ტრაპეცია ერქვა, მაშინ ესო უთმოთ კი არ ვიყავი. თმაც მედოდა ქოჩორის და წავედი, მეხუთე სკოლა არის სანზორნა ხო გაგიგიეთ იქ ღრმაღლის ცენტრი ხო და შევედი სკოლაში, მაგრამ სანამ შენობაშია ვარ, კარებთან ჩემი კლასელი გოგონები დგანან. კლასის ასები, იგივე ბოსები თუ შეიძლება დგას და ერთი ბიჭი დგა მათთან ერთად, დაახლოებით 2 წლით იქნება ჩვენზე ასაკით უფროსი. მივესალმე ამ ჩემ კლასელ გოგონებს და ამ ბიჭმა მითხრა, რომ ერთი წუთი მეგობაროო და გვერდზე გამიყვანა. ხო, მეთქი ეხლა რა უნდა და ყურში რაღაცა მიჩურჩულა. კარგი, მიჩურჩულა. ავედი საკლასო ოთახში აღარ გავჩერდი. ამოვიდნენ ჩემი კლასელი გოგონები და დამესევრნენ, რა გითხრა, ეხლა აინტერესებთ. ამას რა ქვეტექსტი აქვს? იქნებ მე მოვეწონე და ჩემ შესახებ ეხლა მაგას ხო ესა და მაგრამ მაშინ სხვა გაგება იყო გენაცვალე, ვერ ვთქვი. ეხლა ვიტყოდი, რა მითხრა? ჩვენ დროს სად იყო სმეიკიანი შარვლები? შარვლის ღილები დამშენოდა შესაქმნელი და ეგ მითხრა შეიკარიო. ვერ ვთქვი. ეხლა ვიტყოდი, მაშინ სხვა გაგება იყო.